შაო. შენ რა თემები შეყერი ან რა იბაზრე ხალხს? არ შემეჩი ხო ჩიხებში და დარჩი მაგ ოთახში. მოკითხვა შენ და შენებს არავის არ ვეხები თუ არ ეხება ჩემებს. დედას მოუტყნავ ჩემ მტერს, ყოველთვის ნახავ შენ თავს. ყველა მეორე ტექსტს წერს შევეცი მაგათ ვერსიებს და ვერსებს მე. ვერ მძლი ესა ფერის თემა შორით ზეღიდან მოვდივარ მე უფრო მეტი ხოდივარ. შენ მაიბახით მოხვედი მე ისევ ფეხით მოვდივარ. შენ მომაწოდე ბალახი ბევრი რამე მაქვს ნანახი. ადრე თუ გვერდში დამიდგა ეხლა მესროლა ტალახი. არა უშავს ბიჭებო ბევრჯერ ვიგზენი ხალატი. ეს არის ჩემი ცხოვრება, ჩემი ცხოვრების ადათი. კამადი ქუჩის ბოლოში, თარდები შავ მალბოროში, ვარდები ქუჩის უბნაში ამ შავი ქუჩის ბოლოში. მცირებმა შემომიტიენ და დაიმალენ სოროში, არ შევხვდე ქუჩის ბოლოში. ნეტა თავიდან ვცოდნოდი მე ბავშვობიდან ვომობდი, არსად არაფერს არ ვქნობდი, ყოველთვის ჩემი გამქონდა მე თუ კი რამეს ვამბობდი. შენ სტუდიაში იჯექი მე დღე და ღამე ვდადობი, თვისას არასდროს არ ჩობდი ნეტა გაგეგო რას ფლობდი. რამდენჯერ დავრჩი მარტო მეტი რა განგიმარტო, ნეტა დამიბრუნდებოდე მე 11 მარტო. ხედავ წერ ისევ მარტო, ხედავ რგე ისევ მარტო. შენ დაალაგე ფაქტები, მე მინდა მოყვე ფაქტები. ეს ჩემი გულის ნადები, ძმაკაცის სასაფლაოზე დამჯგნარა ჩემი ვარდები. გულში დამრჩა ეს დარდები, ეხა მის დეღვა მიჯობს და შენ უნდა გედარდები. ჩემსავით თუ დაგიტოვა ცხოვრებამ გულზე იარა, მყარად დიდექი ბრადი აქვს ცხოვრება შავ მიწას მიარ. უნდა იცოდე მარად, რომ უნდა იდგე მყარად. ვარ არწივი დაჭრილი, მე ამ ჭრილობას არჩივი მთავარია. ვარ არწივი მე სიკვდილის ფრთებს გავშლი და რაც არ უნდა ეცადო ჩემ სახელს მაინც ვერ წაშლი. თუ მოკვდი ნახავ ზეცაში ზევრიდან და გაკვირდები მთვარეს გადავდებ ხელს. შენს ნავით ნატო ამ ფუძლებს შავ ხევს და დაასრულებს ვერ ისევ. ისევ ვაბონუსებ ძველებურად ხედავ, ისევ ისე ძველებურად აზრებს ამოვკექავ, ისევ ისე ძველებურად ნაბაზებს გავხეთქავ. ვერ ვხედავ სად არის თქვენი მხედარი, მე მგონი გახდა ცხედარი და ვხიე თქვენი სცენარი. ვარ აჭარელი მწერალი, მე ვის ვეგონე ფანი, ჩავაგრე შუქი სიბნელეში დედა მოუტყანი. ვინ არის შენი კრიშა, უნდა აგხადო თავზე, დარჩი მაგ ოთახში და ნაწერები ავსე. მე ისევ ისე ნაფასი და ბაკალი მაქვს სავსე, მე მარტო მოვალ თუ მოვალ შენ მასე შიავსე. არა ვარ ბიჭო შორს, შენ რო გინდოდეს ჩემი ნახვა, სასაცილოა რო დავიდე მე თქვენი წახვა. მოდი ბრატია განახო ვინ არის აქ მაგარ ჯანზე, ჯერ ეგ არის სასაცილო რომ აკვირდები ზმანზე. მე კაპიშონი თავზე და ვდგავარ ჩემ უბანზე, არ დარჩე მაგ უძარზე თუ არ გინდა რომ გასინჯო შენ ჩემი სოფლის თაგვარი. მთავარი არის ბრატია რო ღმერთთან იყო მართალი, მე უფლის მონობაში ვარ უკვე მე-20 ზამთარია. შენ თუ გაანდე კოცონი მე გავაჯინე ხანძარი, არ გვინდა მეტი ბაზარი რო არ დაგეძეს თავზარი. წავიდა შაოს ბაზარი, წავიდა შაოს ბაზარი, წავიდა შაოს ბაზარი. რა ბანდა და ბოლი ეგ ყურსაკიდიანი სირები ვერასდროს გახდება ჩვენი ტოლი. მიდი დააგდე ეგ მიკროფონი, ხელში აიღე შენსავით ბოზი ტელეფონი, ჩოუჯექი კომენტარებს, რანაირი მტერი არი თუ უკნიდან მოგვეპარეს, გუშინ ჩემმა ძმებმა დინამიკი მოიპარეს და იმ ღამეს გავიგე სირებმა რო ერთ ოთახში თავი მოიყარეს. ახალი წევრი შეემატა სირებს, ეს არის ჩვენი ედი, ისე შენ მოგიტყან ბედი რა ღამან და მაინც შაო შევდი, ისე შენი ვოკალი კი მომწონს ჩემო ბიჭუნა, შენსავით ბევრი მოვიდა და ბევრი გამოფიტულა. ხო ხედავ მაგ ნაწერებმა ჩიხებში შემოგიტყუა სიტყვებში რომ მოიტყუა რა გინდა ჩემო ხუმარა შაო მხოლოდ მოგიხუმარა. გავიგე რო შეკრებინან ეს ნიუ სკულის ბიჭები და ხარ ჩემ ფუჭი სიტყვები ჯერ შეიცვალენ სტილები და ჩაითვალენ კილები, მოისმინეს ეს ბაზარი სირები განაკვირები..